გამარჯობა მეგობრებო. დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ ცოტათი განსხვავებული ფორმატით გაგვეკეთებინა ჩვენი ერთ-ერთი პროდუქტის მიმოხილვა. რადგან ელექსირი სადეზინფექციო საშუალებების მოქმედების არეალი საკმაოდ ფართოა, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმ საჭიროებებზე, რა გამოწვევების წინაშე დგას სტომატოლოგიური კლინიკა. კერძოდ, სტომატოლოგიურ კლინიკაში ელექსირის ბიოსადეზინფექციო ხსნარის გამოყენებაზე. Dreh schon im Kopf habt, jetzt den Tag Klinikasch, morgen Salme habt. Du schaust lieber mal ure Boss, mal wo du keine Sack mehr nabisch es achb. Morgen Salme habt, mal du was gibt. Erol ich schon morgen Salme, schon Klinik Aromaische. Mega Fahrer Klinik ist den Tag alles Manageri. Schon mal Fahrer Boss Salme so, schust am Tag Olga mir mumsen hure was erst sie wird sehr schnell schaust lieber mal Fahrer der Mami was am Tag Olga bringt es schön zu lisas. Regel ich sage, gib mir ure Operation, wie es aber hat auch die Belie Operation. Როგორც სადეზინფექციო ხსნარების მწარმოებლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მომხმარებლის საჭიროებებზე მორგება. აი ამ კუთხით თქვენ რაზე აკეთებთ აქცენტ სადეზინფექციო ხსნარის შერჩევისას? Სადეზინფექციო ხსნარის შერჩევისას ჩვენი პრიორიტეტია ბრძოლა მიკრობებთან, ბაქტერიებთან და ვირუსებთან, რა თქმა უნდა, რომელიც დაბინძურების შედეგად ხდება ინსტრუმენტზე. Და ასევე მთავარი პირობა ის არის, რომ ის უნდა იყოს არატოქსიური და ასევე არ უნდა აზიანებდეს ინსტრუმენტებს, როგორიც არის მაგალითად ეს ჟაბვითი პროცესები, რომელიც აისახება. Ჩვენ აღმოვაჩინეთ სწორედ ესეთი სადეზინფექციო საშუალება, ეს არის ელექსირი, რომელიც პასუხობს ყველა ამ გამოწვევას. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ყველასთვის ცნობილია, რომ ყოველი მომდევნო პაციენტის მიღების წინ ხდება ტერიტორიის დასუფთავება და დეზინფიცირება. ელექსირის უპირატესობა კი გახლავთ იმაში, რომ იგი არ საჭიროებს ჩამორეცხვას, ჩამოწმენდას და არაზიანებს ზედაპირებს. ელექსირის ხსნარი ჰაერის და ზედაპირების დეზინფექციისთვის შედგება ელექტროაქტივირებული სითხისგან და ქვეკლორავანი მჟავისგან. იგი არ შეიცავს მავნე ნივთიერებებს, არომატიზატორებს და ალერგიულ მინარევებს. მოდით ახლა ჩავატაროთ პატარა ცდა სტომატოლოგიურ ბუნიკზე. რატომ ბუნიკზე? იმიტომ, რომ იგი ძალიან გრძნობიარეა სტერილიზაციის მიმართ და ჩვენ ახლა გვინდა დაგარწმუნოთ იმაში, რომ მხოლოდ ელექსირის ხსნარის მისხურებაა საჭირო მასზე მავნე ბაქტერიების, ვირუსების, სოკოების და მიკრობების გასანადგურებლად. ჩვენ ახლა ავიღებთ სინჯს მანიპულაციის შემდეგ გამოყენებული ბუნიკიდან. ახლა დავადეზინფიცირებთ ჩვენ ბუნიკს, სულ რაღაც ერთი მისხურება და დაყოვნება არის საჭირო იმისთვის, რომ მივიღოთ იდეალური შედეგი. ფიქრობთ, დღევანდელი ვიდეოს შემდეგ აღარ გაგიჭირდებათ არჩევანის გაკეთება სადეზინფექციო საშუალებაზე. დაიმახსოვრეთ, ელექსირი სიცოცხლისთვის.